ბრაზილიიდან რამდენიმე საათის განმავლობაში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები ჩხრეკას ატარებდნენ ვაკეში. კონცენტრიქს ჯორჯია სოფიში ადგილზე კომენტარი არ გაკეთებულა, თუმცა ცოტა ხნის წინ საგამოძიებო სამსახურმა განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამია: ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის წარმოებაში არსებულ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით მიღებული ოპერატიული ინფორმაციის შესაბამისად, სამ სავარაუდო ეგრეთ წოდებულ კოლცენტრში ჩატარდა საგამოძიებო მოქმედებები და მოსამართლის განჩინების საფუძველზე გაიჩხრიკა მითითებული ობიექტები. მიღებული ინფორმაციით კოლცენტრების საქმიანობა დაკავშირებულია იმავე სახის დანაშაულთან, რა დანაშაულზეც აღნიშნული გამოძიება მიმდინარეობს და საქმე გვაქვს გაცილებით დიდი მასშტაბის ფინანსებთან. ასევე ობიექტებზე დასაქმებულ პირთა ნაწილი დაკავშირებულია წინა პერიოდებში გამოვლენილ ანალოგიური სახის დანაშაულებრივ კოლცენტრებთან. ადგილზე მისულმა საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა აღმოაჩინეს გარკვეული ელექტრონული ინფორმაციის შემცველი სხვადასხვა სახის ტექნიკა, მოწყობილობა და დოკუმენტაცია, რაც ამოღებულ იქნა სათანადო წესით, მნათქვამია ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის განცხადებაში. დღეს ამ საკითხზე კომენტარები მთავრობის წევრებმაც გააკეთეს. კონცენტრიქსი არის კომპანია, რომელიც მოღვაწეობს BPO სექტორში, ეგრეთ წოდებულ ბიზნეს პროცეს აუთსორსინგში. აწარმოეს საქართველოს პროექტის ფარგლებში, ჩვენ ქონდა შესწავლილი BPO სექტორი, ჩავთვალეთ, რომ ეს იყო დასაქმების კარგი წყარო და ავტორიტეტული საერთაშორისო BPO კომპანიების შემოყვანა მოახერხეთ ქვეყანაში, რომელმაც დასაქმება რა თქმა უნდა ხელი შეუწყო. თუმცა თქვენ იცით, რომ მეორე სკრი ასევე აქტუალურია ეგრეთ წოდებულ დანაშაულებრივ კოლცენტრებთან ბრძოლა, რომელსაც სამართალ დამცავები აწარმოებენ იმისთვის, რომ ასეთი კრიმინალური საქმიანობა ქვეყანაში არ არსებობდეს. მე დარწმუნებული ვარ, ამ შემთხვევაში გაირკვევა, რომ ეს არის კომპანია, რომელიც აკეთებს ღირებულ BPO ბიზნესს და ეს არ არის არალეგალური საქმიანობა. შესაბამისად, სამართალდამცავების პრეროგატივაა, რომ მათ გაარკვიონ კონკრეტულად რა ხდება ამ კომპანიასთან დაკავშირებით. მე პირადათაც ზუსტი ინფორმაცია ამის შესახებ არ მაქვს, თუმცა რა თქმა უნდა, კანონის წინაშე ყველა არის თანასწორი, აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა ეს რა ტიპის ორგანიზაცია იქნება. და მჯერა რომ ძალიან მალე შესაბამისი უწყებაც გააკეთებს განცხადებას და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა კითხვას გაეცემა შესაბამის პასუხი. დაელოდეთ გამოძიების ინფორმაციას და ეს ინფორმაცია სასწავლებლისთვის შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო. ხო, მაგრამ თქვენი ძიც საინტერესო. შეიძლება ძალიან საინტერესო ხო ეს ინფორმაცია.